სირიის ქალაქ იდლიბში ძლიერი აფეთქების შედეგად ათობით ადამიანი დაიღუპა და დაშავდა. ქალაქის ერთ-ერთ საცხოვრებელ რაიონში დანახმული მანქანა აფეთქდა. სირიის ადამიანის უფლებებზე მონიტორინგის ცენტრის ინფორმაციით აფეთქება რადიკალური სამხედრო ფორმირება აჯნად ალ-კავკაზის შტაბინისკენ იყო მიმართული. ამ დაჯგუფებაში კავკასიის რეგიონიდან ჩასული ასობით ჯიჰადისტი შედის. Параллелურად ვრცელდება ცნობა, რომ სირიის სამთავრობო ჯარებმა რუსული ავიაციის მხარდაჭერით იდლიბის პროვინციის სამხრეთ-აღმოსავლეთში დასახლებული პუნქტი სინჯარი ექსტრემისტული დაჯგუფება ჯებჰატ ან-ნუსრის მებრძოლებისგან გაათავისუფლეს. ბაშარ ასადის არმია იდლიბის პროვინციაში შეტევით ოპერაციას შარშან ოქტომბრიდან ატარებს.